იღუმენი ნიკონი, ნება ღვთისა. თქვენთან სმოლენსკში სამსახურში გადმოსვლის თაობაზე გეტყვი. ამის სურვილი არ მაქვს და ფიქრობ, რომ ხელმძღვანელობამ რო შემომთავაზოს, სხვადასხვა გარემოებათა გამო გადასვლას არ უნდა დამთანხმდე. ამიტომ ძალიან თხო ეს საკითხი არ აღძრა. მე აუცილებლად მიმაჩნია, ყველა საქმეში ყოველივე ღვთის ნებას მივანდო, თავით თვისით კი არაფერი ბოი მოქმედო, რადგან ყველაფერი, რასაც თვით ნებურად ვაკეთებ, არასოდეს ასასარგებლო, არ ჩემთვის და არც ხვებისთვის. ფიქრობ, ჯვართამაღლების შემდეგ მომიწევს სმოლენსკში ჩამოსვლა, თუმცა ამაში თლად დარწმუნებული არაბარ. თუ რაიმე განსაკუთრებული აუცილებლობა არ არსებობს, მაგ დრომდე დაიცადე და თუ მე არ ჩამოვალ, შენ ჩამოდი. ჯამთელად იყავი, ტყუილად მუღელავ, ყველაფერში ღვთის ნებას მიენდე. თავადაც ყველაფერში პატიოსანი იყავი და ნურც საქმით, ნურც აზრით თუ გადაუხვებ სახარების მცნებებს. მუდამ იესოს ლოცვით ილოცე, მის მიერ ჩვენში ხილულად იმყოფება თვით უფალი და გვიცავს ყოველივე ბოროტისაგან. ჩვენი მაცხოვრის სახელის მოხმობით დაიცავი თავივინებებისაგან. უმისოდ არავითარი სიკეთეს ქნა არ შეგვიძლია. ჯამთელად და კეთილად იყავი. 1959 წლის 16 სექტემბერი.